ალბათ ხედავთ რომ რუსთაველზე ვარ, რუსთაველის გამზირზე. რა ნომერია ეს რუსთაველისა და სიმართლე გითხრათ არ ვიცი, ჩემგან ხელმარჯვნივ არის ოფიცერთა სახლი, ადრე ასე ერქვა. ახლა რა ქვია არ ვიცი, აქ ხო კინოთეატრი იყო. ჩემს წინ კაფე, რომელიც იცით ბევრმა თქვენგანმა, ჩემს ზურგს უკან ზუსტად რომ ვთქვათ, მარიოტი, თბილისი მარიოტი და შესაბამისად გაგრძელებაზე რუსთაველის თეატრი. ვზივარ ახლა რუსთაველის გამზირზე და ჩემგან ხელმარცხნივ არის გადაკეტილი რუსთაველის გამზირი. ახალგაზრდები მაინც გავიდნენ და მიუხედავად იმისა, რომ მაღალი ალბათობით უკვე ხვალზე დაადგება მათ სამართალდამცავად წოდებული, მათ მაინც გარისკეს, მათ იციან რომ კამერები აფიქსირებენ, მაგრამ ისინი მაინც გადიან და ჯიუტად კეტავენ რუსთაველის გამზირს. რა თავგანწირვა ეს? არის თუ არა ეს სასოწარკვეთილთა თავგანწირვა? ამაზე მეფიქრება შუაგულ რუსთაველზე ახლა. და მე მგონია რომ ადრე იქნება თუ გვიან და უფრო ადრე ვიდრე გვიან ეს თავის შედეგს გამოიღებს. მე მგონია რომ რასაკვირ დარწმუნებულიცა ვარ, რომ ყველა ვინც უკვე არის საპატიმროში და ვინც მოხვდება ამ ჯოჯოხეთური ხელისუფლების მიერ საპატიმროში უკვე მომავალ დღეებში, მომავალ პერიოდში, ისინი განთავისუფლდებიან და მე მაინც მგონია რომ არჩევნებამდე დამარცხდებიან ესენი, არჩევნებშიც დამარცხდებიან, მაგრამ საერთოდაც კვლავ იმ აზრის გახლა ვართ, რომ ქართულმა რუსულმა ოცნებამ არჩევნებში მონაწილეობა არ უნდა მიიღოს. მაგრამ ამ ახალგაზრდების გარდა მე სხვებზეც მეფიქრება. ასე მაგალითად ქალბატონზე, რომელიც ჩემთან ერთად გზავრობდა, არ ვიცი, ავტობუსი, რომლითაც ვიმგზავრეთ ვიდრე რუსთაველის გამზირამდე, ის ზემელზე ჩამოვიდა. რა ნომერი იყო ეს ავტობუსი, არ ვიცი. მაგრამ ამ ქალბატონს მოუწია შეკამათება სხვა ორ ქალბატონთან. ისინი შედარებით ახალგაზრდები უმტკიცებდნენ, რომ უკრაინამ უნდა გაიმარჯვოს. ისინი შედარებით ახალგაზრდები ეუბნებოდნენ, რომ უკრაინაში ომში დამნაშავე რასაკვირველია პუტინი. უცნაური იყო, რომ 184-85 წლის ქალბატონი შეიძლება უფრო ასაკიანიც, ხელჯოხით, ჭაღარა, უაღრესად სანდომიანი გარეგნობის, უაღრესად კულტურული, როგორც ჭანდა, ამბობდა, რომ უკრაინაში ომში დამნაშავე არის არც პუტინი და არც უკრაინელი ხალხი, არც რუსი ხალხი და არც ზეგარდემოძალები, არამედ ზელენსკი და მხოლოდ ზელენსკი. მე მეფიქრება ამ ქალბატონზე როგორ გამოურეცხა twini მაგალი ალბათობით მაინც სწორედ დღევანდელი დე-ფაქტო ხელისუფლების პროპაგანდა, რუსულმა პროპაგანდა. ჩემგან ხელმარცხნივ არის ბავშვობაში ასე ერქვა ჯორჯიაშვილის. ახლა კი არის ჭანტურიას ქუჩა. აი მარიოტს რომ გასცდები და ჩაუხვევ ცისფერ გალერეასა და მარიოტს შორის. იქით ოდნავ ცისფერი გალერეისაკენ გადაკეტილი აქვთ ახალგაზრდებს დროშებით საქართველოსი, სახელმწიფო დროშების და დროშებით ევროკავშირისა. მე მეფიქრება იმ მძღოლზე, რომელიც მართავდა რაღაც დიდ როლ მანქანას, რომელმაც სწორედ რუსთაველიდან ჩაუხვია ჭანტურიას ქუჩაზე, იმ twin გამორეცხილზე და იმ ქალბატონისთან შედარებით გვარიანად ბევრად ახალგაზრდაზე ცხადია, რომელმაც ჩაუხვია ჭანტურიას ქუჩაზე, ანუ მშრალი ხიდისკენ, ალექსანდროვის ბაღის, 9 აპრილის ბაღის გასწვრივ გზაზე, გააჩერა კუთხეში ლამის გადმოძვრა მანქანიდან და შეხვირა თქვენი ევროკავშირის და თქვენი უკრაინის დედავატირეო, ცოტა უფრო მძიმე სიტყვებით თქვა. რამ განაპირობა, რომ ეს ახალგაზრდა კაცი
ასე 40 წლისა მაქსიმუმ. ასე ტვინ გამორიცხილია. გასაკვირველია ბიზინა ივანიშვილის პროპაგანდა. მე მეფიქრება აი ახლა რუსთაველის გამზირზე ვარ და 3-4 მონაცნობმა ჩამოიარა იმ კაფესთან, სადაც ახლა ვზივარ. მე მეფიქრება არა იმ 3-4 ნაცნობზე, რომლებიც აქციისაკენ მიდიან, ეპიცენტრისაკენ მიდიან, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩერდებიან და დადგებიან და იქნებიან. მე მეფიქრება არა იმდენად მათზე, რამდენადაც აი აქ ესე ხელჩაკიდებულნი რო დადიან, მათ შორის რუსეთის მოქალაქეები. ოღონდ რუსეთის მოქალაქეები და ჩვეულებრივები კი არა. რუსეთის მოქალაქეები და კუნთმაგარები, რომლებიც არ იმჩნევენ ამ დემონსტრაციას, არც აინტერესებს. არც არის ეს გასაკვირი, მაგრამ რატო არიან? ვინ არიან? რისთვის არიან? უკლებლივ ყველა როგორ არის აიტიშნიკი თუ რაღაც ბიზნესით დაკავებული. კუნთმაგარები განსაკუთრებით. ემანდ მიფიქრია ამაზე და ახლაც მეფიქრება შეგნებულად ხომ არ ხავს შემოგზავნილი რუსეთს იმისათვის რუსეთსა და საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებას რომ ემანდ რამ რომ აირიოს ესენი აირიოს ამათეული ანუ ბანდაოცნების წარმოდგენა გაგებით ესენი რაღაცაში გამოიყენოს რუსეთმა. მე მეფიქრება ახალგაზრდებზე რომლებიც აი ახლა მაინც ჯიუტად მიდიან ეპიცენტრისაკენ მიდიან რომ დადგნენ და თქვან თავიანთი მძიმე სიტყვა შეიძლება არც არაფერი თქვან მაგრამ თქვან რომ საქართველოს რუსეთს არ დაუტოვებენ. მე მეფიქრება ამ ადამიანებს რა ვქნათ ხალხო მეთქი ასე ვიკითხავ საკნას აი ამ ახლა გაიარა მეუღლესთან ერთად სავარაუდოდ ქალბატონთან ერთად ქალბატონი ხელკავით მამაკაცზე თითქოს ჩაფრენილი. მე ვფიქრება ამ ქალბატონზე და ამ ასაკიან კაცზე, რომელიც ჯიუტად მიდის და იქ ეპიცენტრში, შუაგულ რუსთაველზე, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ასაკიანია. რატომ გამოვიდნენ ისინი? მე სულ მინდა რომ მეტი და მეტი მოქალაქე იყოს ქუჩაში გამოსული და სულ სულ არა ხშირად ვერ სრულდება ჩემი ოცნება თუ ჩემი ფიქრი. მე მეფიქრება ახალგაზრდებზე, რომლებსაც ხვალ გედედე მიადგება, ავტომატის ლულას დაადებენ შუბლზე უმრავლესობას, ხელბორკილებს დაადებენ დამატებით და წაიყვანენ საპატიმროებში. მე მეფიქრება კაცზე, რომელიც ახლა მიახლოვდება და ცოტა კოჭლობს. ის აქციაზეც ვნახე ამ 15 წუთის წინ. მე მეფიქრება ახლა ამ ორ გოგოზე, რუსეთის მოქალაქეებზე, სავარაუდოდ, რომლებიც ასე რუსთაველზე დადიან, თითქოს მათი იყოს ეს რუსთაველის გამზირი. აქ დაიბადდნენ, აქ გაიზარდნენ. მასპინძლად რომ გრძნობენ თავს, ამათზეც მეფიქრება. რატომ მოვედით ამ მდგომარეობაში, რატო აღმოჩნდით ჩვენ? რატომ გვაგრძნობინებენ? უკვე ახლა და შემდგომში ხო გვაგრძნობინებენ და გვაგრძნობინებენ თავს თითქოს სტუმრებად. ვინ არის დამნაშავე ამაში? რომ გითხრათ რომ მარტო ბიზინა ივანიშვილია დამნაშავე, მეთქი არ უნდა დამიჯეროთ. მარტო ბიზინა ივანიშვილი ამაში დამნაშავე არ არის. აი ვახო მომიახლოვდა ბუჯირიშვილი, ჩემი მეგობარი. აი ამ ლაივ ჩართვას ის დაესწრება გვერდით და იდგას გამი. მე მეფიქრება ადამიანებზე, რომლებიც იბრძვიან უკვე წლებია. ჩავრთოთ ვახო. დაიცა მიკროფონსაც მოგიშვენ. აჰა, ეს გაიგეთ. რაზე მეფიქრება ჩემო ირაკლი და
ეხლა უკვე ისეთი კანონი მიიღეს, მით უმეტეს დღეს, ჯერ მე აღარ ვლაპარაკობ აქამდე რა კანონების მიიღეს, ეს უკვე შეეხება ფაქტიურად სულ ყველა ოჯახის მომავლობას. მომავალს, ბავშვებს, მათ განათლებას. შენ განათლების ამ ახალ რეფორმას მე ჯერ წოდებულ სიავეზე ლაპარაკობ. კი ბატონო, რაც შეეხება ამ რეფორმასთან დაკავშირებით, ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ ეს უკვე სულთლიანად უზღუდავს და კლავს ჩვენი მომავალი საქართველოს მომავალს, მომავალ თაობას და ახალგაზრდობას. სულთლიანად ეზღუდება სწავლა ფაქტიურად, იმიტომ რომ ამოვარდილია საერთაშორისო გამარჯობა. არ მოდიხარ? აქა ვარ. ამოვარდებიან საერთაშორისო ჯგუფიდან. შეეზღუდებათ სწავლის მიღება და მერე თავისთავად საქართველოსთვის და საქართველოს მომავლისთვის მოხმარება. ყველაზე უბედურება ისაა, რომ ეს თაობა, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ აკავშირებს მომავლის სიყვარული, თავის ქვეყნის სიყვარული და უნდა რაღაც მაგ მიმართ ნაბიჯი გადადგას, სამწუხაროდ აღარ ეძლევა მაგის შესაძლებლობა და დაესვევა ამით უკვე წერტილი, როგორც საქართველოს მომავლისთვის ანალოგიურად საერთაშორისო ასპარეზზე გამოჩენას. მადლობა ვახო. არაფერს ხოდა აი ესე ადამიანებს ეკითხებათ სხვადასხვა ამბებზე. ვახოს ჩემს მეგობარს, ჩემს ბავშვობის მეგობარს ასიადი გამოჩნდა კაცი, რაც არ შეიძლება. ефიქრება ამაზე, სხვას ефიქრება იმაზე, რომ ღარიბაშვილს და ლილუაშვილს მიადგნენ, ეკითხებიან ერთმანეთს მოქალაქეები, რატომ მოხდა ასე, თუმცა ცნობა იმის თაობაზე, რომ ერთსაც და მეორესაც უკვე დატოვებული აქვს ქვეყანა, ცნობა ამის თაობაზე არ მინდა ვთქვა, რომ რელევანტური ან საფუძვლიანი ეს ხმა, ეს ცნობა, ეს ინფორმაცია არ არის მეთქის შესაძლოა, მართლაც საფუძვლიანია, თუმცა სისხლის სამართლის საქმე მათზე აღძრულია და პროკურატურად წოდებული დანამატი წანაზარდი საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლებად წოდებული ბანდის სამართლად ზუსტი რო იყო, იმედია განმარტავს რასთან დაკავშირებით ედავებიან პრემიერ-მინისტრი იყო ის კაცი, რომელსაც ცხადია არ ვიცავთ და სუსის უფროსი იყო მეორე კაცი და გენერალური პროკურორი იყო მესამე კაცი, ანუ ფარცხალაძე. დიდი რაოდენობით ქეში აღმოაჩინესო, მე მეფიქრება გამარჯობათ. მათზეც ოღონდ არ მედარდება ისეთი. კარგით, ეს ვიდეო ბლოგი როდის განთავსდება, სიმართლე გითხრათ არ ვიცი. ახლა ჩემმა მეგობარმა ნაფტამ ჩაიარა. არ მოდიხარო, მე უკვე ვიყავი, მაგრამ რასაკვირველია უბრუნდები ეპიცენტრში ვახოსთან ერთად. ყველაფერი კარგად იქნება.